Aha Kaladzis shetavazeba or moments ithvalisinebs pirveli es ari martla gartsaghis khorobis esis propaganda da meore me mgoni tbilisis dedakalakis mosakhleoba imsakhorobs imas ro itsodnen vin aris mati meri da rats khorobis tsesit tskhorobs kha Kaladzis kha Kaladzis kan soredats ro qolaze adekvaturia jansamis khorobis esis propaganda rogor sportsmeniskan rogor adamianiskan romelis tbilis tskhoreba martla jansaghis khorobis tsesit tskhorobs da etseva amis propagandas da მისი როგორც მერის გამოცდილებაც არის ის რომ 1000-მდე სკვერი გაკეთდა ქალაქში სპორტული ინფრასტრუქტურა განვითარდა და ყველაზე დიდი ყურადღება რასაც ეთმობა არის სწორედ ჯანსაღის ხორების წესი და ქალაქი თბილისი რო იყოს ჯანსაღი ადამიანებისთვის ყველაზე კომფორტული გარჯანსაღი გარემოთი სპორტული ინფრასტრუქტურით პარკებით კომფორტული ტრანსპორტით და ასე შემდეგ. ასე რომ კარგი შეთავაზება და ძალიან უცნაური იყო ის რეაქციები, რაც მოხდა ზოგიერთი ოპონენტის მხრიდან. რატომ იკავებ თქვენ დანარჩენი კანდიდატები? მე მგონი თვითონ უნდა გითხოთ ახლა ამას არ დავის მსმენელს. ეს არის საქართველოს განცხადებები პროცესზე. საქართველოს განცხადებები პირობაზე, როდესაც ისინი საუბრობენ. თქვენ რა პასუხი გამიჭირდებათ? პირველი არანაირი გადახილი პირობა არ არსებობს, როდესაც მოხდა ანულირება დოკუმენტის. ანულირება მოხდა, იმიტომ რომ ამ დოკუმენტს ჰქონდა ერთადერთი მიზანი. ერთადერთი მიზანი ვაზუსტებ ეს არის, რომ ყოფილიყო პარტიებს შორის თანხმობა გარკვეულ საკითხებზე და ქვეყანაში ყოფილიყო გარკვეული სტაბილურობა. მაგრამ როდესაც 8 პარტიიდან 4-მა არ მოაწერეს რა ხელი და მათ შორის არ მოაწერა რა მთავარმა ოპოზიციურმა პარტიამ ნაციონალურმა მოძრაობამ, ბუნებრივია მოხდა ანულირება დოკუმენტის და შესაბამისად ანულირებული დოკუმენტის პირობის გატეხა ვერ მოხდებოდა. რაც შეეხება ზოგადად პრინციპს, პრინციპი რომ სახელმწიფო თანამდებობის პირები, როგორც არის სახალხო დამცველი, გენერალური პროკურორი, სახელმწიფო აუდიტის თავმჯდომარე, მოსამართლეები იყვნენ არჩეული სრული კონსენსუსით. ეს არ არსებობს არსად თოფსოფლიოში, ხოლო ასევე როგორც ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე. და როდესაც ამის შემდეგ არჩევა ხდება მათ 6 თვით ან 1 წლით, ეს არის აბსოლუტურად ანტიდემოკრატიული, იმიტომ რომ პირდაპირ ძირს უთხრის მათ დამოუკიდებლობას და დამოუკიდებლობას ხდის პოლიტიკურ პარტიებზე, რაც არის არასწორი, ვინც არ ძალიან არასწორი იყო, რომ ასე ავირჩიეთ, იმიტომ რომ ის შესაბამის და პოლიტიკური შეთანხმების ნაწილი იყო და დამამთავრებინეთ და მერე დაგიკითხეთ და შემეღო ხო და ამიტომაც ეს იყო არასწორი და რადგანაც გამოვედით შესაბამისად, შესაბამისად ჩვენ დაუბრუნდით კონსტიტუციურ წესრიგს, დაუბრუნდით კონსტიტუციის ჩარჩოებს და დაუბრუნდით იმ ჩარჩოებს, რომელიც არის მსოფლიოს ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში. თუ მაჩვენებთ რომელიმე ევროპულ ქვეყანას ალბანეთის გარდა, სადაც არის მსგავსი წესი, კი ბატონო, მივიღებთ და ვიმსჯელებთ, მაგრამ მსგავსი წესი არსად არ არის. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, გუნდში იყო აბსოლუტური კონსენსუსი, მათ შორის ოპოზიციური პარტიების მხრიდანაც, არც ერთი არგუმენტი არ ყოფილა არავისგან წარმოდგენილი, თუ რითია უკეთესი 6 თვით არჩეული პროკურორი, ან რაღაცა 2-13 თუ 3-4 თვით არჩეული პროკურორი, ვიდრე ეს არის იმ წესით არჩეული, როგორც ხდება მსოფლიოს ნებისმიერ ცივილიზებულ ქვეყანაში. და ალბანეთი კიდევ არ დავამატებ, ალბანეთზე არ ვამბობ, რომ ის არის არა დემოკრატიული, მაგრამ დემოკრატიის შუქურა და დემოკრატიის სტანდარტი ნამდვილად არ არის. რა კითხები რა ზე ჩვენ ის დემოკრატიის და დემოკრატიის სტანდარტი რო ევროპაში შევედაროთ ამ პროცესის ბატონოსო და ჩვენ უნდა შევედაროთ ევროპას და სააკაშვილი შევედაროთ ჩრდილო კორეას, რომელიც არის მისი სტანდარტი და მისი ოცნების ქვეყანა. თქვენ ამბობთ რომ ეს არ არის დაკოლი პირობა, იმიტომ რომ ანულირებულია დოკუმენტიო, თუმცა ისინი ან ვინც აკრიტიკებს ქართულის სამგადაწყვეტილების გამო ამბობს რომ შესაძლებლობა არის დაკარგული სისტემა უფრო მეტად გაჯანსაღდეს და სასამართლო სისტემა არ მხოლოდ ამ დოკუმენტის ფარგლებში იყო კრიტიკის საგანი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან, იქამდეც ხშირად მოწოდებებში ამ სისტემის ხარჯებზე იყო საუბარი და ეს ერთ-ერთ გზად ესახებოდათ მათ. ან თქვენ სწორ ინფორმაციას არ აქვს თუ რისი ბრალია რომ ამ დოკუმენტის მიღმაც ხომ არსებობდა ასეთი კრიტიკა სასამართლოს? ჩვენ გამოვიყენეთ შესაძლებლობა რომ მახინჯი სისტემა არ დაგვენერგა. ის ინფორმაცია მათ აქვთ. მიუხედავად ამისა, რატომ აკეთებენ ამ განცხადებებს, ეს ალბათ მათ უნდა გკითხოთ. მაგრამ ბაო, კარგი, რა რეებს ლაპარაკობთ? ან ბატონო, ამბობთ მაშინ იცით? ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არის ის რაზეც ვარი ვთქვით, ის იყო მახინჯის სისტემა და ის რომ მახინჯის სისტემა არ იყოს, ეს სისტემა იქნებოდა გერმანიაშიც, ჰოლანდიაშიც, საფრანგეთშიც, ბრიტანეთშიც, რა ვიცი, ჩეხეთშიც და ყველა დემოკრატიულ ქვეყანაში. მაგრამ არ არის. რატომ არ არის? იმიტომ რომ ისინი მიდიან დემოკრატიის გზით. იგივე გზით მივდივართ ჩვენ. ისა, მაპატიეთ. თუ გვაინტერესებს მართლა
Xo, ese tsal-tsalke xo ar vilaparakebt, ro chven vambobt, ro es aris storigza, iseni amobero, es xo gashobuli shesazlobloba. Tu saubar informatsiats mat akt, magra miuxedavda amis ar mains ganxadebis ro tsaketebet, kargi ikneba davjdet ert magidastan da ganvikhilot. Romel kveqanashi amsgavsi da riti ari uketesi sistema da. Tu aghmovachent ro ekstuiani prokurori uketesia. Ekstüyan prokurorze da ekstüyan imosamartle da ekstüyan saxalxo damtsveli mzatvart avirchir qvela magra arsadarsh daris tsgavsi da ar sheileba is ikos normaluri Sina xelisuflebis periodisgan da upro naklebi vidre Evropis qvelaze demokratiul kveqnebshits ki qvel 1 milion katsi gatvlit tu vitqvit. Da meore, es sakmeebits absolutur umravlesobashi tavrdeba sakartvelos sakhantsipos gamarjvebit da mesame im shemtkhovebshits ki rodesats tvit Strasburgis sasamartlomats ki miichnia satsqis etapze ro kho ar aris ak raime dargova kartuli sasamartlobs. Da magalitsa gulis popustaveoris sakmes, rotsa sakmes ganxilva damtavrda ertkhmat agiara sasamartlom, rom Rustaveoris sakmeshi sasakhmtsipos gadaqotileba iqo sakartvelos sasamartlobis gadaqotileba iqo absoluturat kanoniari, samartliani da aranaer dargova sakadgili ar khoni. Ეს იმას არ ნიშნავს, რომ იმ საქმეებში თქვა არ არსებობდა დანაშაულის ნიშნები. Უბრალოდ ეს იმას ნიშნავს, რომ სასამართლომ ჩათვალა, რომ მტკიცებულებები, რომლებიც წარმოადგინა გამოძიებამ პროკურატურამ, არ იყო საკმარისი, არ იყო დამაჯერებელი და ეს მეტყველებს იმაზე, რომ პირველი სასამართლო არის დამოუკიდებელი და არ ემორჩილება არანაირი პოლიტიკური ხელისუფლების ზეგავლენებს და მეორე არანაირი პოლიტიკური საქმეები საქართველოში არ არსებობს. ისევე როგორც ეს დაადასტურა სტრასბურგის სასამართლომ იმ კონკრეტულ საქმეზეც, რომელიც ეღან ვახსენე, როდესაც რუსთაველის საქმეს გულისხმობ, როდესაც მთელი ქართული პოლიტიკური ელიტა, ქართული არასამთავრობოები, ქართული მედია ამბობდა, რომ ეს არის პოლიტიკური საქმე, ძალიან ბევრი ევროპელი ჩვენი მეგობარიც ფიქრობდა, რომ მართლა პოლიტიკურ ზეწოლას და ხო არ აქვს საქმე და როგორც ჩანს სტრასბურგის სასამართლომაც კი ეს იფიქრა, იმიტომ გამოიტანეს ის დროებითი ღონისძიება, როდესაც სტრასბურგის სასამართლო შევიდა სიღრმეში ერთხმად და ძალიან კაფეოდ დაადასტურეს, რომ არანაირ დარღვევას ქართული სასამართლოების მხრიდან არ ქონია ადგილი, არანაირ პოლიტიზირებას ადგილი იქ არ ქონია და პირიქით მათ დაადგინეს, რომ პოლიტიზირებას და პოლიტიკურ ზეწოლას მედიაზე ადგილი ჰქონდა წინა ხელისუფლების პირობებში, როდესაც საკუთრება ყოფილ მესაკუთრებს და საკუთრებაში გულისხმობ რუსთაველს წაართოს უკანონოდ და გადასცეს სხვას. მიხედოს რა ჩვენებამდე რატომ ხდება ამ პროცესების გაქტიურა ცხადება, რომ ჩამოდის საქართველოში და ამბობს, რომ არ სჭირდება ამისთვის ევროპარლამენტარების დახმარება და ასე შემდეგ. დროს ასახელებს არჩევნებს. Ну, თქოს რომ უკვე მე-16 ჯერ უთქვამს, რომ მსგავსი რა, მაგრამ ანუ გამორიცხავთ, რომ მართლაც სწორედ ამ არჩევნებზე ჩამოვიდეთ, ვინაიდან თავთვლიან, რომ ეს არის მართლაც რეფერენდუმი და ბრძოლის მთავარი ხაზი. ოპოზიციას რომ არჩევნების მოგების ან არჩევნებში რაიმე წარმატების მიღწევის იმედი ჰქონდეს, ისინი გავიდოდნენ, ხალხს შეხვდებოდნენ. არც ერთი ოპოზიციური პარტია ხალხთან არ დადის აქედანაც ჩანს, რომ მათ წინასწარ აქვს ხელი შექმნეული არჩევნების შედეგებზე და ერთადერთი ახლა რასაც ამბობენ და აკეთებენ, ეს არის, რომ ქმნიან რაღაცა, ცდილობენ შექმნან იმიტაცია, თითქოს არჩევნები გაყალბდება, რომ 3 ოქტომბერს რაღაც აქციები მოაწყონ, მაგრამ მაგასაც ვერ მოაწყონ. მეორე, სააკაშვილს რამდენჯერაც ჩაეკითხებით, იმდენჯერ
ანუ რომელ რისკში ჩამოყავთ უბრალოდ ვერ მიიღებ პასუხს, იმიტომ რომ ვერ ჩამოვა ამის პირობას გაძლევთ და მესამე გუშინ არა, მაგრამ აი რამდენიმე დღის წინ მან თქვა რომ ევროპაში ვიღაცებს არ შეერათ მისი დანაშაულების, მე გაძლევთ ისა გეუბნებით და ზუსტებით რომ არ ვიცი ვის არ შეერა, მაგრამ ვის შეერა ეგ ვიცი შეერა სასჯელ აღსრულების დეპარტამენტის მე-12 დაწესებულების დირექტორს, რომელსაც გამზადებული აქვს მისთვის კომფორტული საკანი, სადაც არ იქნება წამება, სადაც არის ნორმალური კვება და თუ დასჭირდა ექიმის დახმარება, არის ნორმალური ჯანდაცვა. Საკაშუმა კიდე ერთხელ დაადასტურა, რომ რაღაც საეჭო კავშირები იკვეთება ბოლო დროს გახარიას და სააკაშვილს შორის, გახარიას გუნდს და სააკაშვილის გუნდს შორის. ზოგადად ძალიან სასაცილო კი არაა, მართლა ძიმე მოსასმენია, როდესაც სააკაშვილის გუნდის ერთ-ერთი ლიდერი, მისი ყოფილი მოადგილე და ადეიშვილის ყოფილი პროკურორი, რომელიც ჩვენი გუნდის ჩვეულებრივად თანამდებობის პირი იყო და გაგრძელდა თანამდებობაზე მუშაობა, დღეს ლაპარაკობს ნაციონალების დროინდელ პროკურატურაზე, ნაციონალების დროინდელ სამართალზე. აი არ ვიცი მართლა ამ ადამიანები სად კარგავენ წარსულის ხსოვნას, სად კარგავენ რაღაცა ელემენტარულ სინდის, რომ ასეთი განცხადებები არ გააკეთონ ხოლმე. კიდე ერთხელ ქართულმა საზოგადოებამ ნათლად დაინახა სამწუხაროდ, ჩემ და სამწუხაროდ გახარიას სახე და შესაბამისად ამის შედეგია ის, რომ უამრავი ადამიანი, რომლებიც ფიქრობდნენ თავის დროზე და მართლა წამოეგდნენ იმას ანკეს, თითქოს ეს იყო ქართული ოცნების რაღაცა პროექტი, დღეს დარწმუნდნენ ამაში, რომ ეს არ ჩვეულებრივი მოღალატეობრივი ნაბიჯი, მოღალატეობრივი საქციები და ტოვებენ გახარიას გუნდს. ნაციონალური მოძრაობის და გიორგი გახარიას პარტიის წევრები ამბობენ, რომ მარცხზე მიმდინარეობს ტერორი, დაშინება, მაგალითად თუ კი კანდიდატურებს არ მოხსნიან მანქანების დაძვით, დემონტრებიან და პარტია საქართველოსთვის წევრები ამბობენ, რომ მათი წევრი ერთ-ერთი გაიტაცეს კიდეც. რატომ ხდება მსგავსი ტერორი ქართული ოცნების მხრიდან ოპონენტების მისამართი? წეღანეს კი ხო სტრატეგია აღმაშენებლის წევრსაც დაუხვით და ისინიც ამბობენ, რომ ჩვენი პარტიის წევრებიც გაურკვეველი მიზეზებით წერენ განცხადებას წასვლის თაობაზე და არც კი ვიცით რატომ და ქართული ოცნება ესეთი დაშინებით და ტერორით ქცევაო ოპონენტებს. გატაცების თემა ზოგადად ქართულ მედიაში ძალიან სასაცილო ამბად იქცა, იმიტომ რომ გვახსოვს რამდენიმე დღის წინ როგორ გაიტაცეს თელავში ქართული ოცნების წევრებმა ერთი ადამიანი და როგორ ლაპარაკობდა მთელი ქართული ოპოზიციური მედია ამ თემაზე, რომ ქართულმა ოცნებამ გაიტაცა გვარებს საცალფეხებიდან გამტაცებლების და ბოლოს როცა ეს აღმოჩნდა ყველაფერი ტყუილი, არც ერთი მედია საშუალებას არ უთქვამთ, რომ ეს იყო ტყუილი და რომ მათ მოიტყვეს და აი ესეთი დაუსამუთებელი ინფორმაციები არ უნდა გაავრცელოთ ხოლმე. ცეცულაზე რაც როცა არის ლაპარაკი, მართლა მეორე ასევე ძალიან სასაცილო და ტრაგიკომიკული ამბავია, როდესაც ადამიანი, რომელიც არის თურმე გერმანიაში, მრავალი წელია საქართველოში არ ყოფილა, უცებ აღმოჩნდება გახარიას პარტიის საარჩევნო სიაში და გერმანიიდან ამბობს, რომ ხო არ გაგიჟდით, რა პოლიტიკა, რის პოლიტიკა, არანაირ პოლიტიკაში არ ვაპირებ ჩართვას და საერთოდ არ ვაპირებ საქართველოში ჩამოსვლასო. და ეხლა ეს ადამიანი, რომ სიიდან ამან რო ვარ ითქვა სიაში ყოფნაზე, ამას თუ ზეწოლას ეძახით, მართლა ვერ წარმოგიდგენთ. ეხლა გახარია დღეს, გახარია და მისი პარტიის წევრები დღეს ლაპარაკობენ, რომ ზეწოლა არის მათზე და თქვა იგივე იაკერძაიას და უამრავ სხვა საქმეზე ამბობენ, რომ რას ლაპარაკობთ, რა ზეწოლა, მაშინ იყო დემოკრატიის ოაზისი და რა შეიცვალა ესეთი ერთ კვირაში, ადამიანი წავიდა ოპოზიციაში და ერთ კვირაში შეიცვალა ამ ქვეყანაში დემოკრატიული გარემო, ესე არ ხდება რა. და კარგი იქნება თუ მიხედავენ თავის საარჩევნო გეგმას და თავს დაანებებენ პოლიტიკის გიორგი მშვენიერაძე წერს Facebook გვერდზე, რომ სავარაუდოდ ხელისუფლებას აქვს გარკვეული კომპრომატები გიორგი გახარიას წინააღმდეგ, იმასთან დაკავშირებით, რომ ის მოიხმას ნარკოტიკს და არ არსებობს ვიდეო, სადაც იმასთან დაკავშირებით, რომ ნარკოტიკული თრობის ქვეშ იმყოფება გიორგი გახარია და ამას სწორედ არჩევნებამდე რამდენიმე თვით ადრე გამოუქვეყნებენ. გუშინაც ასევე ირაკლი კობახიძემ განაცხადა, აი შეიყვასწორდა თავი, ხო გახარია დღესვე ხვალვე რომ დასულიყო ნარკოტესტის ჩასაბარებლად, მოხსნიდა კითხვებსო. აი რას ნიშნავს ეს მინიშნება და თქვენ გაქვს თუ არა ეჭვი, რომ შეიძლება გიორგი გახარია მოიხმარდეს ნარკოტიკს?
მსგავს ინფორმაცია მე ნამდვილად არ მაქვს, თუმცა თქვენ რაც მოიყვანეთ ორი მაგალითი ერთმანეთთან ესეთ პირდაპირ კავშირი ალბათ არ ექნება, იმიტომ რომ ის რაც თქვა ირაკლი კობახიძემ არის მარტივი. Თუ წავიდოდა დღეს, მეხსნებოდა კითხვები და დადასტურდებოდა რომ არ არის მომხმარებელი ან პირიქით არის და რომ ამბობს რომ მივალ 1 ოქტომბერს, ნუ შეიძლება რაღაცა კითხვები გაიგო. Არა, მე არ მიჩენს, მაგრამ ისევ ამ შეიძლება კითხვები ჩდებოდა, მისთვის ჩდებოდა კითხვები. შენიერადეს რა ინფორმაცია აქვს ამბობად არ ვიცი. საერთაშორისო ბანკირულობა, ევროკავშირის ბანკირულობა, მართლა გელოდებით ხო? ევროკავშირის ბანკირულობა დეპუტატების ხიდან მიმდინარე ძალის წინ კომპრომისი რომ რამდენიმე შევად, მართლა რამდენიმე შევად. აი დაზუსტ. შეიძლება თქვა რომ არსებობს კომპრომისების წინ აღება, რომ ის ნატოლიკური ზემოქმედების ქვეშ იმყოფება, იმიტომ რომ ამას წერს გიორგი მშვენიერაძე. გიორგი მშვენიერაძეს კითხეთ რა, რა ინფორმაცია აქვს გიორგი მშვენიერაძეს, არ ვიცი მართლა. Arian parlamentarebi, romlebits saertodats amisin moisvinet ert-ertis intervyu rus prankerebtan, sadats is pirdapir ambobs, ro sakartveloshi mas etkvar revolutsiis moqobats ki unda, rats mis zainteresubulobaze kapiod miutitebs da საძოდ ნაკლებად სამდოდ ხდის მის რაიმე განცხადებას. ამ შემთხვევაში ჩვენ მაინც ჯობია ვიაროთ იმ ჩვენი გზით, რაც არის ქვეყნის შენებლობა, დემოკრატიის გამტკიცება და ნაკლებად მივაქციოთ ასეთ ხმებს ყურადღება. ზოგადად დასავლეთი არის ჩვენი მთავარი პარტნიორი, ჩვენი გეზი არის ევროკავშირში და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში უფრო დიდი ინტეგრაცია და ამ ხრივ ნაბიჯები, რომლებიც გადადგა საქართველოს დღევანდელმა ხელისუფლებამ, ქართულმა ოცნებამ, მსგავსი არ გადაუდგამს არც ერთ ხელისუფლებას. ამის საერთაშორისო ხარ დამატებით ხარ კიდევ ერთ შეხვედრას გაგხოთ, რატომ არ დაუ ამნისტიასთან დაკავშირებით. ამნისტიასთან დაკავშირებით ნაციონალურმა მოძრაობამ 4 თვის განმავლობაში არ მოაწერა ხელი შარლ მიშელის დოკუმენტს, მას შემდეგ რაც მოხდა დოკუმენტის ანულირება, არარსებულ დოკუმენტს მოაწერეს ხელი და პირველივე შემთხვევაში, პირველივე ჯერზე მათ დაარღვეს მათ მიერვე ხელმოწერილი უკვე ანულირებული დოკუმენტი, რითიც საბოლომდე გაანულეს ამ დოკუმენტის რაიმე ისტორიული მნიშვნელობაც კი თუ ოდეს მე მქონდა მსგავსი მნიშვნელობა, როდესაც ვარი თქვენს ამ დოკუმენტის ერთ-ერთ მთავარ და პრინციპზე, რომ მომხდარიყო ამნისტიის მიღება 20 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით და კიდე ერთხელ დაადასტურეს, რომ მათ სიტყვას არ აქვს არანაირი ფასი. საერთაშორისო გამჭვირვალობის კვლევაზე კითხავთ. გამოკითხულდა 99% ამბობს, რომ სამსახურებს არ მოუთხოვიათ საქმიანობაში ქრთამი, თუმცა 96% ამბობს, რომ იყენებენ სუდა თანამდებობის პირების თანამდებობა. ერთ კვლევაში ორი სხვადასხვა პოზიცია ურთიერთწინააღმდეგობაში ხოლმე. ზოგადად ძალიან უცნაური ცით რა არის, რომ როდესაც საერთაშორისო გამჭვირვალეობა, ქართული კი არა, საერთაშორისო გამჭვირვალეობა აქვეყნებს კორუფციის რეიტინგებს, საქართველო იქ არის ყველაზე დაბალი კორუფციის მქონე ქვეყნების სიის სათავეში. და როდესაც ქართული საერთაშორისო გამჭვირვალეობა აქვეყნებს მსგავს რეიტინგებს, აქ არის ყველაფერი პირიქით, რაც გარკვეულ დაინტერესებაზე მიუთითებს. მეორე, მათ მიერვე ჩატარებულ
მოხლევაში მკაფიოდ ჩანს, რომ საქართველოში თითქმის არ არიან ადამიანები, რომლებსაც მიუციათ ქრთამი, რომელთა ოჯახის წევრებსაც მიუციათ ქრთამი, ან რომლებმაც იციან ადამიანი, რომელსაც მიუციათ ქრთამი, მაგრამ ამავე დროს ანუ 99% ამბობს, რომ მსგავსი რამე არ მომხდარა, მაგრამ ამავე დროს ეს ორგანიზაცია წერს, რომ საქართველოში უმრავლესობა დარწმუნებულია მოსახლეობის, რომ საქართველოში არის მაღალი დონის კორუფცია, ეს არის აბსოლუტურად შეუთავსებელი და კიდევ ერთხელ მეტყველებს ამ ორგანიზაციის მიკერძოებულობას. ეს მიკერძოებულობა სხვათაშორის ძალიან კაფეოდ გამოჩნდა გასული წლის არჩევნების შეფასების დროსაც და გარწმუნებით წინასწარ რომ ასევე გამოჩნდება წლევანდელ არჩევნებშიც. უბრალოდ დღეს წელს ისეთი კანონები მივიღეთ, რომ მართლა რომ მოინდომენ, ისე შევცვალეთ საარჩევნო კანონმდებლობა, რომ მართლა რომ მოინდომონს ვინმე არჩევნების გაყალბება, რაც პრო წარმოუდგენელია ქართულოსნების მართლობის პირობებში, ეს გაყალბება შეუძლებელია დღეს, მაგრამ მიუხედავად ამისა თქვენ დაინახავთ, რომ 3 ოქტომბერს და 3 ოქტომბრის შემდგომ დღეების და კვირების განმავლობაში ეს ორგანიზაცია ილაპარაკებს არჩევნების გაყალბებაზე, ზეწოლაზე და ასე შემდეგ. თუმცა ვერც ერთ ფაქტს კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ვერ დადებს. პანდემიის და სოფლიო ეკონომიკური კრიზისის გამო ზოგადად ინვესტიციების მოცულობა და ეკონომიკური აქტივობა შემცირებულია მთელ მსოფლიოში და ბუნებრივია საქართველო აქედან განზე ვერ დარჩებოდა. ზოგადად ინვესტორები ეჭვით უყურებენ ნებისმიერ ბაზარს და ეს იწვევს ინვესტიციების შემცირებას, თუმცა საქართველომ სწორი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგად მოახერხა ის, რომ მიმდინარე წელს ჩვენ სავარაუდოდ გვექნება ორნიშნა ეკონომიკური ზრდა. ყოველ შემთხვევაში პირველი 8 თვის, პირველი 7 თვის შედეგი ამაზე მკაფიოდ მეტყველებს. ხედავთ ზოზარ, მართალი ამ თემაზე უკვე ვიპასუხეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ რომ ვიქრათ, თქვენი აზრით კახაკალაძე ის დემონსტრირებას ცდილობს, როდესაც ნარკოტესტის ჩატარებისკენ მოუწოდებს დანარჩენ კანდიდატებს და გიორგი გახარია არ მისულა და არც სხვა კანდიდატები, რატომ არ მიდიან ისინი და უნდა მივიდეს თუ არა გიორგი გახარია ნარკოტესტის ჩასატარებლად? კახაკალაძის ცხოვრების ჯანსაღი წესი არ ცხოვრების ჯანსაღი წესი ცხოვრება არის მისი ცხოვრების მთავარი კრედო, არა მხოლოდ მისთვის, არამედ მთელი ქვეყნისთვის და განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის და ამას მოუწოდებს ის იმ ქალაქს, სადაც ის მერია, სადაც ის მერადი ქრისკენს და მოუწოდებს თავის კონკურენტებსაც, რომ დაეხმარონ აი ამ დაამტკიცო, რომ თვითონაც იგივე ღირებულებები აქვს და რატო არ მიდიან, ეს მათ უნდა ჰკითხოთ. ვენ რა კითხვები გიჩნდებათ? შეიძლება რომ რამე პრობლემა იყოს და ამიტომ არ მიდიან ისინი ჯერჯერობით? მოდი თვითონ მაგითხეთ ეს. და უნდა მივიდეს მაგალითად გიორგი გახარია? ხო თქვა რომ მივალოთ და დროზე მივიდეს შუბი. და წინას არჩევნოდ რატომ გაახსენდა კახაკალაძეს არჩევნ ეს არ ჯანსაღი წესი ცხოვრების თუ ამის დემონსტრირება უნდა მას მხოლოდ და არასხვა რაიმეს? კახაკალაძე არის ადამიანი, რომელიც თითქმის ყოველება იყო სპორტსმენი, ყველაზე წარმატებული ქართველი ფეხბურთელი სხვათაშორის საქართველოს ისტორიაში და თავისი ცხოვრებით ახდენდა ცხოვრების ჯანსაღი წესის პოპულარიზაციას ყოველთვის, განსაკუთრებით ახალგაზრდობაში. კახაკალაძე არის ადამიანი, რომელმაც თბილისში შემატა 1000-ზე მეტი პარკი და რეკრეაციული სივრცე. კახაკალაძე არის ადამიანი, რომლის მერობის პერიოდში თბილისში აშენდა ყველაზე მეტი სპორტული მოედანი და მოთხოვებით ყველაზე მეტი სპორტული მოედანი, ყველაზე მეტი სპორტული ნაგებობა და კახაკალაძე არის ადამიანი, უბრალოდ რომელიც დადის მანქანით, რომელსაც აქვს ნულოვანი გამონაბოლქვი, ელექტრომანქანით დადის მთელი თავის ცხოვრება და ამითიც ახდენს ცხოვრების ჯანსაღი წესის პოპულარიზაციას და დღეს დამთავრებინეთ და დღეს, როდესაც არის არჩევნები, ისევ გავიმეორებ, თბილისი იმსახურებს იმას, რომ მას არ ეპარებოდეს ეჭვი თავის მეორობის არც ერთ კანდიდატში. საზოგადოებას შეექმნას ეჭვი მათ. მიდით და ჰკითხეთ მათ. აი, აღარ გპასუხობ. თქვენ ცხოვრობდეთ კახარიას, რომ მივიდეს ტესტის ჩასატარებლად? თბილისელები განსჯიან, ვინ მივიდა და ვინ არა და მის მერე გააკეთებენ შეფასებას. არჩევნებს. კონსტიტუცია ცვლილებებზე, მხოლოდ პროკურორის ნაწილი ხეთ და აი ეს ცვლილებები რაზეც შეესაბამება? აი ამ დასაჩვენებლად. ეს სამი პუნქტი რაზეც შეთანხმება მიაღწიეთ, ხო? ეს რას ცვლის ქვეყნისთვის? რატომ მნიშვნელოვანია ეს?
პირველი რამდენიმე ცვლილება იყო, მათ შორის სრულად პროპორციულ სისტემაზე ისედაც გადასული იყო ქვეყანა. მე არაერთხელ მითქვამს, რომ ზოგადად მე არა ვარ მომხრე საქართველოში სრულად პროპორციული სისტემის და მართლაც ევროპულ ქვეყნებში ძალიან ცოტა ქვეყანაა, სადაც სრულად ევროპული პროპორციული სისტემაა, თუმცა ესეც იყო პოლიტიკური შეთანხმების ნაწილი. Მეორე ნაწილი, რომელიც იქნება შემდეგი ორი არჩევნების განმავლობაში 2%-იანი ბარიერი, შემდეგ ისევ 5%-ამდე გაიზრდება. Რატომ 2%-იანი და რატომ მხოლოდ ორი არჩევნების განმავლობაში? Ისეთი შედარებით მაღალი ბარიერი, როგორც არის 5%-იანი, არის ევროპის წამყვანი დემოკრატიული ქვეყნების აბსოლუტურ უმრავლესობაში და არის იმიტომ, რომ ეს გარკვეულ პოლიტიკურ სტაბილურობას ქმნის ქვეყანაში. თუმცა ზოგჯერ დგება ქვეყანაში ეტაპი, როდესაც ხელოვნურად უნდა გავაკეთოთ, უბიძგოთ პარტიულ მრავალფეროვნებას და ამისთვის იყო საჭირო სწორედ ორი არჩევნების განმავლობაში 2%-იანი ბარიერი. როცა ვლაპარაკობთ ხელოვნურ მრავალფეროვნებაზე, მაგის მაგალითები შეგვიძლია მოვიყვანოთ. ხა, ხშირად ამბობს ზოგიერთი ოპოზიციონერი, რომ ქალი და კაცი არის თანასწორი და რატომ უნდა იყოს ქალთა კვოტირება, ეს არის შეურაცხყოფელი, მაგრამ იმის გამო, რომ პოლიტიკურად დღეს ქალები არ არიან იმდენად აქტიური, ჩვენ შემოვუღეთ კვოტირების სისტემა. აი, მსგავს სისტემაში შეიძლება ჩავთვალოთ ეს 2%-იანი. თუმცა მე ვფიქრობ, რომ და ზოგადად ჩვენ ვიფიქრეთ ყველა, მათ შორის ოპოზიციამაც, რომ დადგება დღე, როდესაც ეს გაძლიერდებიან საქართველოში პოლიტიკური პარტიები იმდენად, რომ პოლიტიკური სტაბილურობა დადგება წინაპლანზე და სწორედ 5%-იან ბარიერს უნდა დაუბრუნდეთ. Ეს იყო მთავარი ცვლილება, რომელიც შევიტანეთ კონსტიტუციაში. ეს კახაკალაძემ წინა არჩევნებზე რატომ არ გააკეთა იგივე განცხადებები? იმიტომ ხო არა, რომ ახლა მაგალითად ნანო გიორგი გახარიასთან დაკავშირებით აქვს მას ინტერესი? რაღაც ინფორმაცია გაქვთ ეთყობა თქვენ გიორგი გახარიაზე და მე არ მაქვს, თუ რამე გაქვთ? გიორგი მშვენიერი.